საბანკო კრედიტები სიზური საქართველო სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ქვეყანაა. პრინციპში ამის მოყოლა არ არის. ყველა მაყურებელმა თვითონაც იცის. Ამავე თემაზე რამდენიმე დღის წინ საქართველოს პრეზიდენტმა ბიზნესმენებთან შეხვედრაზე ისაუბრა და გარკვეულწილად საბანკო კრედიტების გაიაფების ინიციატივითაც გამოვიდა. Მინაგაჩვენოთ პატარა ნაწყვეტი საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლიდან ქართულ ბიზნესმენებთან, სადაც პრეზიდენტი სწორედ იმ პრობლემას განიხილავს, რომელიც, როგორც ეკონომისტები მიიჩნევენ, საქართველოს ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა შეიძლება იყოს. Პირველ რიგში დავიმუშავოთ მიკროფონი. Საბანკო კრედიტების იმაზე, რომ საბანკო კრედიტები გაიაფთეს. ეს არის ხა მაინც ყველაზე გამოსავალი. ხა ის თავს მოვითხოვებთ, რომ და მე არა ვარ ის პოპულისტობეც გეკვეთ, რომ ხვალ მოდით ის დაგირიგეთ. რაღაც ჩვენ გქონდა ექსპერიმენტები იაფ კრედიტთან დაკავშირებით, იმ ფორმით, რომელიც იყო, ამან არ გაამართლა. მაგრამ ის, რომ საქართველოს საკრედიტო რეიტინგი იზრდება ყოველწლიურად, ნიშნავს, რომ საბანკო კრედიტები ავტომატურად უნდა მოყვეს მათ შემცირება. ეს არის გარდაუვალი პროცესი. და ეს არ არის რაღაც აქედან 5 წელიწადში, მე ვლაპარაკო უახლოეს თვეებზე და უახლოეს 1-2 წელიწადზე. Უნდა მოხდეს კვეთრი შემცირება საბანკო კრედიტების, რომ მე ძალიან კარგად ვიცნობ დღეს თქვენი სამცირე ბიზნესისთვის ძალიან ბევრი საბანკო განაკვეთი არის სრულიად არამომგებიანი და ხელმოუწყებელი ფოფორება. ბანკებზე და კრედიტებზე. მატრიცაში რეზო საღევარიშვილი, საღამომშვიდობის რეზო. საღამომშვიდობის გოგო. საქართველოში საბანკო კრედიტები არის ძალიან ძვირი. მართლაც ასე. ეს აქსიომაა, თუ შევხედავთ იგივე ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტული და კომპეტენტური მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებს, იქ ძირითად რისკებში საქართველოს პირველში წერია სწორედ დაფინანსების ხელმიუზნობლობა. ის არის გაცილებით ძნელი, ვიდრე პოლიტიკური არასტაბილურობა, ვიდრე სამუშაო ძალის არაკვალიფიციურობა, ვიდრე კიდევ არაერთი მრავალი პრობლემა, რომელზეც ძალიან ხშირად არის საუბარი. დაფინანსების ხელმიუზნობლობა იქ აღიარებულია საქართველოს უპირველეს პრობლემად და ამ თვალსაზრისით ეს არ არის გამორჩეული ინსტიტუტი, რომელიც ხაზგასმით აღნიშნავს მხოლოდ ამას პრაქტიკულად ყველა, ვინც ჩახედულია მეტნაკლებად ამ საკითხში, მიუთითებს იმაზე, რომ საბანკო კრედიტის სიძვირე საქართველოს ეკონომიკის განვითარების შეფერხების ერთ-ერთი ყველაზე სულიერი მიზეზია. საბანკო კრედიტის ფასი, თუ ესე ვიტყვით, არ არის, ესე ვთქვათ, მარტო ბანკები ამას ესე ვთქვათ, ვერ წვეტენ, თუ არ არის რაღაც მონოპოლიზაცია ბაზრის და ასე შემდეგ, ეს ცალკე პრობლემაა. საბანკო კრედიტის ფასი მიუთითებს ქვეყნის სწორედ სტაბილურობაზე, მისი ეკონომიკური განვითარების ტემპებზე. ხო ასეა. როდესაც ჩვენ გვაქვს ესეთი მაღალი საკრედიტო განაკვეთი, ეს ნიშნავს, რომ საქართველო არის არასტაბილური ქვეყანა, ის რომ საქართველოს არავინ არ ენდობა ფულის ჩადების თვალსაზრისით, თუ ესე არის. Ну, раз ერთ მიუხედავთ ერთი მხრივ არსებული თითქოს და ბაზარზე დიდი სიჭრელისა და შემოთავაზებათა მრავალფეროვნებისა, ფაქტი ფაქტად ჩება, იგივე სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ საქართველოში ორი ბანკი აკონტროლებს საბანკო სექტორის 60% და ექვსი ბანკი აკონტროლებს 90%-ზე მეც. ანუ არსებითად არც ისეთი დიდი არჩევანია, როგორიც გვინდა გქონდეს. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ საბანკო სექტორი მონოპოლიზებულია. Ну, ასე ცალსახად მონოპოლიზებაზე ლაპარაკი ალბათ რთულია, მაგრამ არსებობს კიდე ერთხელ ორი ბანკი, რომელსაც მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლება გააჩნია და ის გარკვეული თვალსაზრისით კარნახობს კიდეც ბაზარს საკუთარ წესებს და სხვათა შორის თუ დავაკვირდებით მონაცვლეობას, ასე ვთქვათ, საკრედიტო შეთავაზებების იგივე სხვადასხვა პროდუქტების დანერგვისა, შევხედავთ, რომ სწორედ ეს ორი ბანკი არის ხოლმე ტონის მიმცემი იმ ცვლილებებისა, რომელიც არსებობს. ეს ცვლილებები ასევე ერთი შეხედვით ძალიან მრავალფეროვანია, თუმცა ის არსებითად ბაზარზე არსებულ სურათს ვერცვლის ხოლმე. ანუ იდეაში რაც მეტი ფული აქვს ბანკს, მით უფრო დაბალი უნდა იყოს საკრედიტო განაკვეთი, ხო ასე? ანუ არის ფული, ის უნდა რაღაცაში ჩაიდოს, დაიხარჯოს. მე გადავხედე თქვათ რაღაც ბანკების ბოლო მონაცემებს და როგორც ხედავთ დეპოზიტების რაოდენობა და ზოგადად მოზიდული სახსრების რაოდენობა საკმაოდ მზარდია, მზარდი ტენდენცია აქვს და საკმაოდ ბევრია, მაგრამ საქართველოს ეს მაინც არ იწვევს კრედიტის გაიაფებას. ეკონომიკური თეორია საქართველოში არ მუშაობს. არა, ნუ თავისთავად ის, რომ დეპოზიტი ბევრია და დეპოზიტზე სარგებელი მაღალია, ეს უკვე ნაწილობრივ განაპირობებს იმას, რომ კრედიტი ძვირდება. კარგია, რომ დეპოზიტი ბევრია, მაგრამ ამ დეპოზიტის მოზიდვა ცხდება იმდენად მაღალი საპროცენტო სარგებლით, რომ არსებითად ბანკს ძალიან უჭირს მეორე მხარეს კრედიტი გასცეს უკვე დაბალი საპროცენტო განაკვეთით. ახლა ამას თუ დავუმატებთ იმ ბიზნეს რისკებს, რაც ქვეყანაში არსებობს, ხო, ეს არის ჩამოუყალიბებელი თამაშის წესები, კანონმდებლობის სწრაფი ცვლილება, წნეხი ბიზნესზე, რომელიც არსებობს და რომელზეც სხვათა შორის ბოლო პერიოდში
ციხიდან ახლად გამოშვებული თუ საქართველოსთან გაქცეული ბიზნესმენები უფრო და უფრო ხშირად და აქტიურად საუბრობენ, ეს ყველაფერი ასაკურველია თავის წილ პრემიას დებს კიდე ამ საკრედიტო რესურსის სიძვირეზე. Საბოლოო ანგარიში ჩვენ ხედავთ აი იმ განაკვეთებს, რომელიც მართლა ძალიან რთულია იყოს ხელშემწყობი ბიზნესის ესეთი სწრაფი და თავდაუნებით ბიზნეს ამ შემთხვევაში ვილაპარაკოთ მე ჩვეულებრივ ადამიანებზე. Ბოლო ინფორმაციით დაახლოებით 70-80000 კაცია რეგისტრირებული, 78-79000 კაცია რეგისტრირებული ეგრეთ წოდებულ მევალეთა რეესტრში. Да შესაძლოა ეს 70000 კაცი დარჩეს თქო ბინის გარეშე. კი. კრედიტები ძალიან ხელმისაწვდომი იყო 2008 წლის ომამდე. Ну, модით ასე ვთქვით, კრედიტები ეხლაც არსებითად, ეხა კრიზისის პირველი 2009-10 წლის შემდეგაც არის უფრო მეტად ხელმისაწვდომი, ვიდრე დაუშვათ იყო იგივე ამ ხსენებულ პერიოდში, პოსტკრიზისულ 2 წლის განმავლობაში. Тумца арсе კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იგივე ყველა ის რისკები, რაც ქვეყანაში არსებობს, როდესაც წარმოუდგენელია დაგეგმო ბიზნეს აქტივობა რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე, ხო? აიღო 5 წლიანი სესხი და დარწმუნებული იყო, მაგალითად, რომ ამ 5 წელიწადში ან საგადასახადო განაკვეთს არ შეგიცვლიან ისე, ან მისი გამოანგარიშების წელს არ შეცვლიან ისე, რომ მთლიანად ამოგიყირავონ ბიზნესი და საერთოდ ვეღარ მოახდინო მასზე წარმოება, ან არ მოახდენენ რომელიმე შენი მეწილის ან თუნდაც ხელქვეითის დაპატიმრებას ისე, რომლის გამოხსნასაც დაჭირდება მთელი შენი მოგება და არა მარტო მოგება, ძირითადი სახსრების. Ну, ასეთ პირობებში ძალიან რთულია რასაკვირველია რაპარაკი იმაზე, რომ იგივე კონკრეტული ადამიანი იქნება თუ ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი, ის მეტნაკლებად არის დაცული ამ რისკებისგან. Ამ სიაში მევალეთერეში, რომელიც მართლა ძალიან სწრაფად იზრდება, ერთი მხრივ ამ ასე ვთქვათ, ბაზის მოწესრიგება არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რეალურ სურათს და გარკვეული თვალსაზრისით გადახდის კულტურის შეფასება შეგვიძლია მოახდინოთ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები საქართველოში ვერაფერს ვერ დებენ უზრუნველყოფაში საკუთარი უძრავი ქონების გარდა და ამ უძრავი ქონების დაკარგვის საფრთხე წლიდან წლამდე თვიდან თვემდე სულ უფრო და უფრო მეტ ადამიანს ემუქრება. მოდი 2008 წელს დავუბრუნდეთ იმ 4 მილიარდ ნახევარი დოლარიდან, რომელიც საქართველოში ომის მერე შემოვიდა. Сакмо დიდი ნაწილი გაიცა იმაზე, რომ საბაკო სისტემა დაეტოვებინათ ამ არ ჩამოშლილიყო როგორც პრეზიდენტი ამბობს. Ამ შემთხვევაში თუმცა აი ამ 70000-დან ხარ თული სათქმელია რამდენი ადამიანი, მაგრამ ალბათ დიდი ნაწილი ზუსტად იმ 2008 წლის კრიზისის მსხვერპლია, ომის მსხვერპლია იმ თვალსაზრისით, რომ ბევრი მომადგენელი დაკარგა სამუშაო, თქო გაჩნდა კრიზისული სიტუაცია ქვეყანაში. გამოვიდა რომ ბანკებს ორჯერ იღებენ ერთი და იგივე ფულს, ანუ ერთხელ მიიღეს ეგრეთ წოდებული bail-out-ის საშუალები და ეხლა კიდე თქვა იმ ადამიანებისგან, ვისაც კრედიტი აქვს აღებული, კიდე იგივე თანხას წონ თუ რაღაც არასწორია. მაგრამ ეხლა ზოგადად ცნობილია, რომ ბანკი ერთ-ერთი ყველაზე ასეთი მკაცრი დაწესებულებაა, რომელიც ფორმულებით და სხვათა შორის იმ ხელშეკრულებით საქმიანობს, რომელიც ძალიან ხშირად არის ცალმხრივი პრაქტიკულად და არანაირად არ მოიცავს რაღაც ბალანსს გამსესხებელსა და მსესხებელს შორის, ხო? რეალურად ეროვნულ ბანკში სამსახური, რომელიც შეიქმნა და რომელიც მომხმარებელთა უფლებების პრეტენზიებს არეგულირებს, სწორედ ყველაზე მეტი პრეტენზია შედის იმასთან დაკავშირებით, რომ ორმაგად წაკითხვადი მუხლები არასათანადო მოცულობით ჩადებული შეფარული პროცენტები ეგრეთ წოდებული, რაც მცირდება მართალია, მაგრამ არსებითი პრობლემა, რომელიც დაუშვათ, არ წარმოიქმნა პირველ ეტაპზე სესხის აღების. უნდა ვთქვა, მართალია ზანტირეკლამა შეიძლება ჩამეთვალოს, მაგრამ იტყვი საქართველოს ბანკის ექსპრეს კრედიტმა. Ну, დაახლოებით ესეთი პირობებია: იღებ 200 ლარს, თუ კი გაქვს დასაბუთებული ხელფასის ცნობა, თუ როსტები 60 თუ 65 ლარზეა საუბარი, 5 წუთში გიფორმებენ კრედიტს 200 ლარის ოდენობით, რომელსაც ქვია უპროცენტო. Убралот тфеში ორჯერ იხდი 10 ლარს, რასაც ქვია კრედიტის მომსახურების საკომისიო. Ამასთან თავიდანვე 200 ლარის ნაცვლად გაძლევენ 180, იმიტომ რომ ჯერ გართმევენ 10 ლარს კრედიტის მიცემის და კიდე 10 ლარს იმისთვის, რომ ბარათი გაგიკეთო. და გამოდის, რომ 180 ლარში ყოველ თვიურად იხდი 20 ლარს. ანუ 11% გამოდის თვეში. თუ არა, ხო? ესე გამოდის. მეცხრედი ნაწილი. და რო გადავამრავლო 12-ზე 11 გამო 122. 122% წლიური. მაგრამ ხალხი რიგში დგას და იღებს. ძირა ბანკი შეიძლება ამ შემთხვევაში იტყუება, ესე ვთქვა, თან მაგრამ ხალხიც რაღაც არ თulis არაფერს, ისე იღებენ ამ კრედიტს. 200 ლარი არ არის ბევრი ფული ვიღაცისთვის, გასაგები, არც 10 ლარი ორ კვირაში ერთხელ, ალბათ მომხიბლად დაჭრეს, მაგრამ რეალურად თვითონ მოსახლეობა სხვა არის დამნაშავე იმაში, რომ აი 70000 კაცი ესეთ მდგომარეობაშია. ტელეფონები, ტელევიზორები და სხვადასხვა ესეთი წრულწრული ელექტრონული საყოფაცხოვრებო ტექნიკა გახდა ძირითადი კრედიტების. გასაკვირველია, ხა თავისთავად არ არსებობს პროცესი, რომელიც ერთი მხარე არის დამნაშავე, ანუ იგივე ბანკის წესები იმის მიუხედავად, რამდენადაც არ უნდა იყოს იქ შეფარული რაღაც
მომენტები მეტნაკლებად მაინც ძირითადად განსაზღვრულია. ანუ ყოველთვის ცნობილია, რომ რაღაც ეს რო აიღებ, იმის დაბრუნება მოგიწევს ახლა. ჩვენ გვახსოვს იგივე კრიზისამდე პრაქტიკულად ბაზრობებზეც კი ლამის ყველა ჯიხურში იჯდა ბანკის წარმომადგენელი, რომელიც იქვე იძლეოდა განვადებას მობილურ ტელეფონებზე, მობილური ტელეფონების აქსესუარებზე, უამრავი ტიპის ტექნიკაზე, არ ვიცი, ყველა ტიპის საჭიროებაზე, რაც იმ მომენტში არსებობდა და მართალია გითხრათ, ხა ჩემთვის იმ თავითვე გაუგებარი იყო და დღესაც გაუგებარი ხა, როგორ შეუძლიათ ადამიანებს ასე ხელაღებით საფრთხეში ჩაიგდონ თავი, მაშინ როდესაც არ არსებობს არც გრძელვადიანი გარანტირებული შემოსავალი, არც სხვა ტიპის რამე ისეთი ფინანსური რესურსი, რომელიც საკუთარ გადამხდელ უნარიანობას უზრუნველყოფს. რასაკვირველია, ხა ბანკებისკენ მხოლოდ ხელის გაშვერა და მათზე რაღაც გადაბრალება უბრალოდ არასერიოზულია. ადამიანები საკმაოდ დიდ ნაწილს საკუთარი გაურთხილებლობით აქვს თავი ჩაგდებული. მინდა ხა პრეზიდენტის ინიციატივაზე კითხვა, უნდა გაიაფთეს საბანკო კრედიტი უახლოეს მომავალში, ეს არ არის 5 წლის ამბავი, უნდა მოხდეს ამ თვეებში, ასე შემდეგ. რას შეიძლება ეფუძნებოდეს ესეთი ოპტიმიストური განა? როგორ შეიძლება გაიაფთეს საბანკო კრედიტი ყველაფერი იმის მერე, რაც ჩვენ ვისაუბრეთ? მართალი გითხრა, მე ამ გამოსვლამ გამახსენა პრეზიდენტის ერთი წინა გამოსვლა, რომელიც ასევე საარჩევნო ციკლის ფარგლებში იჯდა, თუმცა ის მივიდა ერთ-ერთ ოჯახში და ინტერესდა იქ წამლების ფასით და როდესაც უთხრეს, რომ რამხელა წილიმი აქვს წამლებს იგივე პენსიონერის შემოსავალში, მან თქვა, რომ საქართველოს ბაზარი დანაწილებული აქვთ მონოპოლისტ ფარმაცევტებს და მათ აუცილებლად ფასები უნდა დააგდონ. და ფარმაცევტებიც მიდგენ და მანამდე წლებით ნამტკიცები, ასე ვთქვათ, საკუთარი არგუმენტი, რომ არანაირ გაზრდას არ ახდენდნენ ფასებისას, არანაირი კარტელი ბაზარზე არ არსებობს და ასე შემდეგ, დაიწყეს ესე მორჩილა მტკიცება, რომ კი ნამდვილად ზოგიერთ წამალზე ფასები არის მომატებული და ასევე ზოგიერთ წამალზე დაიწყეს ფასების დაკლება. ბანკები არიან დღეს ანალოგიურ სიტუაციაში, ანუ გადახედეთ თუნდაც მედიას წინა თვეებში, ხო? თემა რომ საბანკო კრედიტი არის ძვირი და გაიაფდება თუ არა, ეს ყოველთვის დგას დღის წესრიგში. ბანკები ყოველთვის ახდნენ, რომ ოპტიმალურია ეს განაკვეთი, ამაზე მეტად ვერ შემცირდება იმ რისკების გათვალისწინებით, რაც არსებობს საქართველოში ერთი მხრივ და მეორე მხრივ საქართველოს გარეთაც, იმიტომ რომ ევროპული კრიზისი, რომელიც ვერაფრით ვერ დასრულდა, ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ საქართველოს ბანკებმა ისევე იოლად მოიზიდონ გარე დაფინანსება, როგორც წინა წლებში ჰქონდათ. ხო, ანუ ისინი საკმაოდ მკაცრად აზიანებს თავიანთ ფულს და იმიტომაც არანაირად ცდობ, რომ არანაირად არ შეამცირონ ეს საკრედიტო განაკვეთები, მაგრამ ბოლო დღეებში ხა პრეზიდენტის გამოსვლის მერე ხა ჩვენ უკვე უსმენთ, რომ თურმე არსებობს ტენდენცია დაღმავალი, ნამდვილად არსებობს, თურმე ზოგიერთი ბანკი უკვე განიხილავს უახლოეს თვეებში საკრედიტო რესურსების გაიაფების შესაძლებლობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა მოხوارებს ბანკები უბრალოდ არიან ხელისუფლების სრული კონტროლის პირი. უფრო ამას ნიშნავს თუ კიდე დაიმე სხვას ნიშნავს? Ну, арце ხა ბიზნესი ძალიან ხშირად ვერ არის ანტისისტემური თავის შინაარსით, თავის დამოკიდებულებით, თავის შესაძლებლობებით, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება თავისთავად, როდესაც ასეთი ინტერვენციის, თუნდაც ეს მხოლოდ სიტყვიერი იყოს, შედეგად იწყებს ესა თუ ის სექტორი საქმიანი ლაპარაკს იმაზე, რომ ის გადასინჯას თავის შეხედულებებს და სწორედ იმის შესაბამისად მოიქცევა, როგორც სახელმწიფოს პირველი პირი აცხადებს, ხა ამაში ასე ვთქვათ, ნორმალური არაფერი არ არის, ეს თავისთავად ცხადია. თუმცა ეს მაინც რაღაც წინას არჩევნო ამბავია, ალბათ ოქტომბრის მერე თქვა შესაძლოა ისე არ ვიცი კიდე ერთხელ თქვა, ეხლა არ ვიცი, რუსეთში დღეს თქვენ შეხედავდით, ხო? იგივე რუბლი დაეცა 2009 წლის მინიმუმამდე და რა ხდებოდა რუსულ ბაზრებზე ჩვენ ყველანი ვხედავთ. ეხლა მე ვხედავ დიდი სურვილისა, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული რუსეთზე, ძალიან დიდ ძილად ვართ მაინც დამოკიდებული, ელემენტარულად ფულადი გზავნილები 60% ჯერაც იქიდან შემოდის, ანუ არსებითად საქართველოს მეზობლად, საქართველოს დიდ ქვეყნებს უდღათ ისეთი კრიზისი, რომ ისინი ვერ ახერხებენ შერბილებას პოლიტიკის, ფულად საკრედიტო პოლიტიკის. საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების შესაბამისად მაქსიმალურად შეარბილა, ანუ პრაქტიკულად გავიდა კრიზისამდელ პერიოდზე. ამის იქით ასეთი ადმინისტრაციული მეთოდებით რამე ჩარება და ვიღაც იძულება, რომ სესხი შეამციროს, ვიღაც იძულება, რომ არ ვიცი, რაღაცა ისეთი დააფინანსოს, რაც საჭიროდ არ მიაჩნია და ასე შემდეგ, ნუ უბრალოდ შეიძლება მოკლევადიან პერსპექტივაში რაღაც ეფექტის ფონდზე მიიღოს, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ტრადიციული ბუმერანგია, რომელიც მთელ სისტემას უბრუნდება ხოლმე. მინდა ერთი ესეთი თხოვნა მაქვს. თუ შეიძლება ჩვენს მაყურებელს, უბრალოდ ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც თქვა ეკონომიკის სიღრმეში ვერ რკვევიან, რჩევა მისცეთ რამე კრედიტების აღებასთან დაკავშირებით, რამე ისეთი მარტივი. რას უნდა მიაქციონ პირველ რიგში? უბრალოდ რომ არ აღმოჩნდნენ იმ 70000 ადამიანის პირველ რიგში წაიკითხონ ხელშეკრულება. ეს არის ყველაზე ისეთი აქსიომატური რჩევა, რომელსაც ყველანი იძლევენ და ეს არ შეეხება მხოლოდ კრედიტის აღებას, ეს შეეხება შრომით ხელშეკრულებას, ეს შეეხება ყველა სხვა ტიპის გარიგებას, რომელშიც ორი მხარე არსებობს და რომელშიც ყოველთვის არის საფრთხე, რომ რაღაცაში
მოგატყუონ, ან შენი უფლება შელახონ, ან რაღაცნაირად აღმოჩნდე, ასე ვთქვათ, იმაზე რთულ ვითარებაში, ვიდრე წარმოდგენილი იყო და სრულიად საპირისპირო ეფექტი მიიღო. საბანკო ხელშეკრულება, მიუხედავად იმისა, რომ გამოსწორებისკენ ბევრი რამ არის მართლაც გაკეთებული, დღეს კლავაც რჩება, ასე ვთქვათ, წყალქვეშა ნაღმებით სავსე დოკუმენტად, რომელიც ძალიან ფრთხილად უნდა გაიარო და რასაკვირველია, ხო, კრედიტის აღება გრძელვადიანის, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ამ გრძელვადიანის შემოსავლის გარანტია არ გაგაჩნია, რა თქმა უნდა, არასოდეს არ არის დაზღვეული მსგავსი რისკი. კიდევ ერთს დავამატებ, რომ არ არის კრედიტის აღება ისეთი ნივთისთვის, რომელიც ნამდვილად ნივთისთვის თუ მომსახურებისთვის თუ ნებისმიერ ამისაც ძალიან არ ხჭირდება. ხო, მე არ მაქვს სტატისტიკა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ დღეს მობილურ ტელეფონზე ისე აღარ იღებენ სახს, როგორც 2008 წელს იღებდნენ, მაგალითად. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო რეზო საყევარიშვილი საქართველოს საკრედიტო ბაზარზე არსებული მდგომარეობის ანალიზით.